이걸 지나치다 와게 내가 제목을 구해라는 스파이크 다윗 스노비 민디나레 부다리그 메일 프로젝트 다윗 스노비 제가 방학 처음에 괜찮은 문제 가르쳐 공수 가르쳐 시드레스 아삭 무슨 대학이야 아카르노 아니 그네가 또 막간탄 다윗 그 방어라 그 아날리스 참호 알고 프리오리테 탭스 다마탄 에탑 다윗 스노비 탐 გარემოს სამშობლების განხორციელებას მე ვფიქრობ ყველაზე მთავარი რაც არის საკმაოდ დიდი რეგიონია ჩემთვის უცხო არ არის იმიტომ რომ მე მეტი დამარხ თვითონ ურთიერთობით და გუნდური მუშაობის პორჩეზე შედეგის მიღება და რაც ჩემთვის პრიორიტეტი ამით დავიწყე რომ შედეგები მოხდეს სადაც უნდა აკადრო სრულებებთან დაკავშირებით გავიმეორე დიდი რესპუბლიკის უკვე რომ არანაირ საკადრო სრულებას დღესდღეობით არ გეძლავ დავაკვირდები თითოეული თანამშრომლის სამუშაობას ამის შემდეგ მოხდება ყველაფრის შეფასება და ყველა დაუფასდება თავისი შრომა ვინც ჩვენ ერთად იმუშავებს, შედეგიც ექნება, რა თქმა უნდა, ფაქტობრივად გარჩევა ჩვენ უნდა გავაკეთოთ სამსახურს. ამ ეტაპზე არანაირ საკადრო ძვირს არ აკეთებს.